აღმოჩნდა, რომ როსტომ ტალახაძე, რომელმაც დეპუტატები გააკრიტიკა შეხვედრაზე, შემთხვევით მოხვდა. სოფლის მკვიდრი ამტკიცებს, რომ პარლამენტის წევრებთან შეხვედრაზე მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები მიიწვიეს. ადგილობრივის მტკიცებით წინასწარ შეხვედრაზე დასწრება მხოლოდ იმ პედაგოგებს, სთხოვეს, რომლებიც მმართველ გუნდს უჭერენ მხარს. მილიარდიანი პროგრამა მანქანებით მომდანით თამას ისე გავაკეთებთ რომ მე დარწმუნებული ვარ რომ თქვენც ბედნიერი იქნებით თქვენთან ერთად აი ამ გაკეთებულის ნახვის დროს და თქვენს პირადად შეგეხებათ ის გარდაქმნები რომელიც აქ აშკაცურად რასაც თქვენ ახლა ამბობთ ეგ თქვენ ნამდვილად წამს თქვენ წამს აშკაცურად არა როგორც კაცი კაცი ახლა როგორც პარლამენტზე კაცურად წამს ეგ რასაც თქვენ ამბობთ აი მე არ წამს იყო მოგროვილი ხალხის ის კატეგორია მასევლების რამოდენიმე მასევლი რომლებიც ჯერ კიდევ ჩემო ბატონო გაფანფალებულ ტაშს უკრავს მხოლოდ იმიტომ რომ ვიღაცას რაღაცა შეახედოს და ეს არის მეტი არაფერი